20 წლის წინ, როდესაც საქართველოში თანამედროვე წიგნის ბიზნესის შესახებ თითქმის არავის ჰქონდა წარმოდგენა, არ ფუნქციონირებდა წიგნის მაღაზიები, მოკლედ დაახლოებით გახსოვთ ის პერიოდი. Ჩვენ ვიწყებდით ნულიდან, ვიწყებდით რამდენიმე მეგობარი, მერე ერთმანეთს დავშორდით საქმიან სფეროში, მაგრამ ვთვლი, რომ ყველა თავისებურად განვითარდა, ყველა თავისებურად წაადგა ამ ქვეყანას და საბოლოო ჯამში, აი ახლა 20 წლის შემდეგ, ძალიან რთული ზიგზაგებით სავსე, პრობლემებით სავსე გზის გამოვლის შემდეგ, ჩვენ ლამისაა დაუბრუნდეთ საწყის წერტილს, ანუ ნულს. რაც არის, რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო და უნდა იყოს საფიქრალი არამხოლოდ ჩვენთვის, არამედ საზოგადოებისთვის ზოგადად. ამას არ ვამბობ, იმიტომ რომ დახმარება ვთხოვოთ. თუმცაღა ამ დახმარებას და თანადგომას მე ვგრძნობ და აი ყველა აქ მყოფის სახელით თავიდანვე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ქართული წიგნის მკითხველებს. სწორედ მკითხველები არიან ის არმია, რომლის იმედით ჩვენ გვაქვს. Სწორედ მკითხველები არიან ის ადამიანები, რომლებიც ერთგულად დაიარებიან წიგნის მაღაზიებში, წიგნის ფესტივალებზე, წიგნის დღეებზე და როგორც ჩემი უფროსი კოლეგა იტყოდა, ხალხნო პოლიტიკოსები წავლენ და წამოვლენ, ჩვენ დავრჩებით, ქართული წიგნი დარჩება, აი ეს იმედი ჯერ კიდევ არსებობს სწორედ მკითხველების წყალობით. თქვენ თავიდანვე დაგჭირდათ თქვათ რაღაც კრედიტის დახმარება თუ აი თავისთავად ეს ბიზნესია საკმაოდ? დიახ, კრედიტის საჭიროება რეალურად დადგა 90-იანი წლების ბოლოს, როცა პრიორიტეტები გამოიკვეთა და კონკრეტული თანხების საჭიროება და შემდეგ უკვე მას მერე რაც დაიწყო ძალაში შევიდა განათლების სისტემის რეფორმა და დაიწყო მუშაობა ახალ სახელმძღვანელოებზე, უკვე სერიოზული ფულადი რესურსის საჭიროების გამო ჩვენ მივმართეთ ბანკებს, ეს ხდებოდა 2005-2006 წლებში და არა მარტო დიოგენე, არამედ ყველა ჩვენი კოლეგა რეალურად იყო კრედიტების რეჟიმში. ჩვენ ახლაც ვართ ამ რეჟიმში სამწუხაროდ. ეს გარკვეული რისკებთან იყო დაკავშირებული თავიდანვე, ალბათ იმ პერიოდში, როცა ყოველთვის იყო, მაგრამ თანაბარი კონკურენციის პირობებში, მეტნაკლებად თანაბარი კონკურენციის პირობებში, თავისუფალი ბაზრის პირობებში ეს ყო ყველაფერი მეტნაკლებად პროგნოზირებადი და შესაბამისად არამარტო ჩვენ ვიყავით იმედიანად, არამედ ჩვენი პარტნიორი ბანკები, ისინი გრძნობდნენ, რომ ამით არამარტო კონკრეტულ კერძო ბიზნესს უჭერდნენ მხარს, არამედ ქვეყნის წინსვლას და განვითარებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე კიდევ ერთი რამ მინდა თავიდანვე ვთქვა, რომ ეს პროცესი არ იყო უმტკივნეულო. ეს იყო ჟელობის, შეცდომების, მათი გამოსწორების გზების, ძიების პროცესი, უწყვეტი. Იყო ჩვენი მხრიდან პრეტენზიები, მაგალითად განათლების სამინისტროს მიმართ. ეს პრეტენზიები განსაკუთრებით სერიოზული გახდა სისტემაში დიმიტრი შაშკინის მოსვლის შემდეგ, იმიტომ რომ თუმცა ერთი კითხვა უნდა ჩავსვა აუცილებლად, ეს გამომცემლობების მუშაობის პრობლემებს გულისხმობთ თუ რა პროცესს გულისხმობთ, რა იყო რთული? იცით რა, გამომცემლობებს რა თქმა უნდა ვითარდებოდნენ და იქაც იყო შიდა პრობლემები, იმიტომ რომ ჩვენ ყალიბდებოდით, სტრუქტურა ყალიბდებოდა, რომ საგანმანათლებლო მიმართულება გაგვევითარებინა. რა თქმა უნდა, იყო უწყვეტი პროცესი ავტორებთან მუშაობის, რედაქტორებთან, ილუსტრატორები ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს იყო სრულიად ახალი ბიზნესი საქართველოში. 57 წელს იყო მხოლოდ გამომცემლობა ერთი, რომელიც ფაქტიურად ერთადერთი იყო მაშინ საბჭოთა საქართველოში და მხოლოდ ის აკეთებდა ამ მომსახურებას, თქვათ, მაშინდელი განათლების სამინისტროსთვის. გავაგრძელეთ შაშკინის თემა. მეცაც გეტყვით, მაშინ არ არსებობდა პროფესია გამომცემელი. Და მე არ მინდა დაუბრუნდეთ იმ მდგომარეობას, როდესაც ის პროფესია, რომელიც არსებობს და პატივსაცემია მთელ მსოფლიოში, საქართველოში აღარ არსებობდეს. ღმერთმა დაგვიფაროს, რა საკურველია. მოკლედ, მე იმის თქვა მინდოდა, რომ იყო განსაკუთრებით რთული და ხშირ შემთხვევაში უსამართლო ცვლილებები მოხდა დიმიტრი შაშკინის დროს და ეს იყო კრიტიკის საგანი ჩვენი მხრიდან და რა თქმა უნდა ამ თემის გაღრმავება შესაძლებელია, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ყველა ის შეცდომა, რომელიც წინა ხელისუფლების დროს იყო დაშვებული და რომელზეც ჩვენ გამომცემლები ზოგი უფრო აქტიურად, ზოგი ნაკლებად, მაგრამ ვლაპარაკობდით ხმამაღლა, ყველას ჰქონდა იმედი, რომ აი ეს შეცდომები გამოსწორდებოდა პირველი რამდენიმე თვის განმავლობაში, თითქოს იყო ნიშნები მართლა წარსულის კრიტიკული გააზრების და უკეთესად დაგეგმვის ქვეყნისათვის, უპირველეს ყოვლისა უკეთესად დაგეგმვის ამ ყველაფრის, მაგრამ მერე სიტუაცია მკვეთრად შეიცვალა და სამწუხაროდ ჩვენ დავდექით პოპულისტური გადაწყვეტილების წინაშე, რომელმაც ძალიან დააზარალა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არა მარტო კერძო ბიზნესი, საგამომცემლო საქმე საქართველოში, არამედ სკოლა. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული, არსებობს
მსგავსი რეფორმების რამდენიმე გამოცდილება, რაც მე ვიცი ყოველ შემთხვევაში მსოფლიო მასშტაბით, ყველა არის უკიდურესად წარუმატებელი, ყველა იწვევს სასკოლო სისტემაში სწავლების ხარისხის გაუარესებას. უფასო სახელმძღვანელობის გულისხმობთ თამარ? მე ვგულისხმობ უფასო სახელმძღვანელობის, მაგრამ უფასო სახელმძღვანელობის მოდელი შეიძლება სხვადასხვაგვარად განხორციელდეს. მე ვგულისხმობ ზოგადად იმას, რაც ხდება ბოლო ორი წლის განმავლობაში, ის რომ არ არის წინსვლა, რეფორმა შეჩერდა, ჩვენ ვართ რეალურად ვაკუუმის მდგომარეობაში, არ ხდება განახლება იმის, რაც მანამდე იყო და მიმდინარეობდა წლების მანძილზე, და რაც ყველაზე სავალალოა ჩემი აზრით, აი ეს კონკურენციის გამოცლა ძალიან აზარალებს სახელმძღვანელობის ხარისხს, სახელმძღვანელობის ხარისხზე მაქვს ამ შემთხვევაში ლაპარაკი და ჩვენ გვინდა რომ ჩვენი პედაგოგები სარგებლობდნენ მრავალფეროვანი სასწავლო რესურსით, მაგრამ რეალურად დღეს საქართველოში სახელმძღვანელო ძირითად რესურსად რჩება და აი ის სახელმძღვანელოები უკვე ორი წლის წინანდელი და სამი წლის წინანდელი სახელმძღვანელოები უკვე ჩამორჩა დროს, ამაზე თამამად შეგვიძლია მოსახლეობაში არის გარკვეული წარმოდგენა ამაზე, მაგრამ ეს წარმოდგენა არ არის ღრმა. მე მხვდებიან ადამიანები, ნაცნობები, უცნობები, რომლებმაც იციან, რომ დარიგდა სახელმძღვანელოები უფასოდ და ეს მათ უხარიათ. ბევრი ადამიანია აბსოლუტურად მესმის მათი სიხარული ამას. ამბავია მათთვის და მე მინდა ახსნა რა არის ცუდი ამაში, ეს რა შლეიფი ახლავს ამას ისეთი უარყოფითი. თუმცა აუცილებლად უნდა გაუსვათ ხაზი, რომ ძიმე სოციალური ფონის არსებობის შემთხვევაში სასიხარულოა, რომ წიგნები უფასოდ რიგდება, ნამდვილად. კი, შეიძლება დავა ალბათ. გეთანხმებით, შეიძლება უბრალოდ ვიდაოთ იმაზე, რამდენად სწორია, რომ დიდარსაც მისცე საშუალო ფენასაც და ღარიბსაც და არა მხოლოდ მაგალითად გაჭირვებულებს, ხო, სოციალურად დაუცველ ფენას, მაგრამ გადავდოთ ეს საკითხი. მე ფათაშორის ამ პოზიცია შეიძლება ვემხრობოდე, როგორც ერთი კონკრეტული მოქალაქე. ეს გადავდოთ, მე არ მინდა ხო რა მიმართულებით წავიდე, ეს შეიძლება იყოს დებატების საგანი, მე მაინც ფიქრობ, რომ გააჩნია მემარჯვენე უფრო მემარცხენე პოზიციით შეხედავ თუ არა, მაგრამ მთავარი არსი არის, რომ თქვათ რიგდება. რა რიგდება უფასოდ? აი შეიძლება თუ არა რამე დარიგდეს უფასოდ, თქვათ პური, მერხები, იმის შეძენა მოხდეს უფასოდ, ინვენტარის და ასე შემდეგ. ცხადია შეუძლებელია. რატომ ხდება ის, რომ შესაძლებელი გახდა სახელმძღვანელოები დარიგებულიყო უფასოდ და როგორც განათლების სამინისტროს წარმომადგენლები ამბობდნენ პირველ ეტაპზე, ეს მოხდა ძალიან იაფად. ანუ სინამდვილეში მათ ასე ვთქვათ, ესეთი საუბრები იყო, რომ თურმე რამდენად იაფია ეს სახელმძღვანელოები. რა თქმა უნდა, შესაძლებელია, როდესაც პროდუქტი უკვე დევს, მასში ჩადებული შრომა უკვე გაწეულია, როდესაც გამომცემელი, ავტორი, რედაქტორი და ასე შემდეგ ეს ადამიანები ელიან, რომ წლების განმავლობაში ისინი მიიღებენ იმ ანაზღაურებას, რა გათვლითაც დაიწყეს მას წერა, რა გათვლითაც მათ ღამები ათიეს და სისხლე და ოფლი ანთხიეს ამის შექმნაში და უცებ შეიცვალა თამაშის წესები. ჩვენგან უკითხავთ, სამინისტროს ჰქონდა ჩვენგან დისკებზე მიღებული ეს სახელმძღვანელოების ფაილები, მათ გადაწყვიტეს, რომ მოდით შევაჩეროთ მოლაპარაკებები გამომცემლებთან შესხიდვაზე, აგერ ქაბათუმა თამარმა ბრძანა, რომ დაახლოებით ორი თვე მიდიოდა მოლაპარაკება ჩვენთან, რომ შეეძინათ წიგნები, მაგრამ როდესაც დათვალეს, როგორც ჩანს აღმოაჩინეს, რომ ეს უკავშირდებოდა გარკვეულ თანხებს, ბიუჯეტიდან უნდა გამოეძებნათ, და უფრო ადვილი გზაა დისკებზე არსებული ფაილები გადასცე სტამბას, რომელსაც შენ მოძებნი და ამ სტამბას დააბიჭდინო იაფად. სადღა მაშინ ის შრომა? რა გადადგმულდებოდა და რა გართულდებოდა იმ შემთხვევაში, როცა თქვა სამინისტრო მოიქცა სხვანაირად? სახელმწიფოს დაუჯდებოდა და თქვა სადღა 25 მილიონი ლარით მეტი ის, რომ გადაეხადა ამ შრომის საფასური ჩვენთვის. ასევე ერთ განსაკუთრებულ პრობლემას უნდა მივაქციოთ ამ ხრივ ყურადღებამ. ადამიანის ფუნდამენტურ უფლებას, საავტორო უფლებას და ინტელექტუალურ საკუთრებას. ამ კმედებით, რომელიც საქართველოს განათლების სამინისტრომ განახორციელა და ახორციელებს უკვე მეორე წელია, შეიზღუდა და ფაქტობრივად მათ უგულებელყო ქართველი გამომცემლების, ქართველი ავტორების საავტორო უფლება, რაც კონსტიტუციით არის გარანტირებული, ხელშეუვალია კონსტიტუციით და განათლების სამინისტრო ფაქტობრივად ყველას თვალწინ არღვევს ინტელექტუალური საკუთრებისა და საავტორო უფლების საავტორო უფლებას, ამ ფუნდამენტურ უფლებებს და ეს საქციელი, ეს მისიეს საქციელი კიდევ ერთხელ გვარწმუნებს იმაში, რომ ამ პოპულიზმით, რომელსაც ის წლების განმავლობაში ახორციელებს, წლიდან წლამდე
შეიძლება ყოველწლიურად ჩვეულებრივ დაირღვეს ის თავარი საავტორო უფლება, რაც ჩვენს გამომცემლებს და ავტორებს საავტორო უფლებები კონკრეტულ სფეროში არის შედგება ძალიან ბევრი კომპონენტისგან და მათ შორის სხვადასხვა კანონის ტექსტშიც ცალკე სახელი ქვია საგამომცემლო კომპონენტს, რომელიც არის შემდგენელის საავტორო უფლება, ანუ ისიც კრეატიული შრომის ნაწილია, რომ კონკრეტული გამომცემელი ავტორ შეარჩევს, შეარჩევს მხატვარს, შეარჩევს დამკაბადონებელს და საერთო ჯამში შეარჩევს როგორც ჩინარს, ასევე დიზაინს კონკრეტული წიგნის და ამას ცალკე უფლება ქვია შემდგენელი საავტორო უფლების სახით და ბუნებრივია. ანუ ეს არის გუნდის საავტორო უფლება. ჩავთვალოთ. ეს არის კონკრეტულად გამომცემლის საავტორო უფლება, თუმცა ამას გარდა არსებობს ის ძირითადი უფლებები საავტორო უფლებების ნაწილში, რომელიც რაც ჩამოთვალა დამკაბადონებელი მხატვარი, თვითონ ტექსტის ავტორი, შეიძლება სხვა კომპონენტებიც იყოს გააჩნია რაშინა არსის და რამოცულობის არის წიგნი. და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ირღვევა საავტორო უფლებების მთელი სპექტრი. ერთი მოკლე განცხადება ბატონ მალაშამ ახსენა თქვათ პოლიტიკური კონტექსტი და მეც არ მინდა რომ პოლიტიკურ ასე ვთქვათ ჭრილში განვიხილო ეს საკითხი მემარჯვენეობა, მემარცხენეობა და ასე შემდეგ. თუმცა ამის მიღმა არსებობს სამართლებრივი სახელმწიფოს რამდენიმე ნიშანი და ერთ-ერთი ნიშანი არის სამართლებრივი სახელმწიფოს, რომ სახელმწიფო ადგენს გამჭვირვალე წესებს, პროგნოზირებად წესებს და ამ წესების ფარგლებში მოქალაქეებს ეძლევა საშუალება თავიანთი ბედიღბალი ისე განსაზღვრონ, რომ მათთვის გასაგები იყოს როგორც დღევანდელი ყოფა, ასევე ხვალინდელი დღე. ჩვენ შემთხვევაში რაც მოხდა, მოხდა ის, რომ გრიფირების პროცესის დაწყებისას იყო აბსოლუტურად სხვა წესები თამაშის, შემოღებული იქნა თამაშის წესები, ამ თამაშის წესების საფუძველზე და სახელმწიფოს მიერ დაწესებული თამაშის წესებით გამომცემლები ჩათრეული იყვნენ ერთი შეხედვით ჰორიზონტალურ ურთიერთობაში, თითქოს სახელშეკრულებო ურთიერთობა ეს და დღესაც სასამართლოს საქმის განხილვისას მოპასუხე მხარე, განათლების სამინისტრო და მთავრობა მუდმივად აპელირებს იმაზე, რომ თითქოს და ეს ურთიერთობა არის ჩვეულებრივი სახელშეკრულებო ურთიერთობა, რომელიც შეიძლება არსებობდეს ჩემსა და ჩემი თქვათ ქონების დამქირავებელ შორის. რაც ბუნებრივია ესე არა. ჩვენ სამინისტროში გვითხრეს რომ თქვენ განაჩენი უკვე გაქვთ. გაქვთ? განაჩენი უკვე გაქვთ. ეს ძალიან არასწორი შეხედულება არის. მე პერიპეტიებსაც გავიხსენე პირველი ინსტანციის სასამართლოში. ბუნებრივია პირველი ინსტანციის სასამართლოში ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდა, თუმცა ეს არ არის არც განაჩენი, არც საბოლოა, არც ძალაში არის შესული და ჩვენ რა ეტაპზეა და რა იყო თქვენი მოთხოვნები, ძალიან მაინტერესებს. ჩვენი მოთხოვნები იყო პირველ რიგში ქმედების უკანონო ცნობა. ძალიან იურიდიულ დეტალებში რო ვარ შევიდე, იქ ნორმატიულ აქტსაც თვითონ რითიც დაწესდა ეს წესები, აქვს მთელი რიგი პრობლემატიკა და ალბათ ჩემი კოლეგა უფრო ვრცლად ისაუბრებს გიორგი მშვენიერაძე იმ პრობლემატიკაზე, რაც თქვათ კონსტიტუციური თვალსაზრისით ახლავს. გიორგი, გამობრძანდეთ თქვენც. დიერკისმენ. კონსტიტუციური თვალსაზრისით ახლავს. ჩვენ ნაწილში დავობთ იმაზე, რომ ქმედება თუნდაც იმ ძალიან საეჭო და სათუო თამაშის წესების ფარგლებში განხორციელებული ქმედებაც კი უკანონოა. განათლების სამინისტროს არ ქონდა იმის განხორციელების უფლება, რაც განახორციელა, ანუ არ ქონდა უფლება. ანუ ინტელექტუალური საკუთრების გამოყენების უფლება. არ ქონდა უფლება გამოეყენებინა გამომცემლების ნების და თანხმობის და ძალიან ცალსახა თანხმობის გარეშე გამოეყენებინა ეს უფლება. მან ეს უფლება, ასე ვთქვათ, გაუგებარი ორაზროვანი რუხი ფრაზებით, რომელიც თვითონვე შექმნა, მიითვისა. კონკრეტულად შეგიძლიათ ეს ფრაზები გითხრათ? აუცილებელი საზოგადოებრივი აუცილებელი აი ეს მაინტერესებს. აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროების შემთხვევაში იმ ავადსახსენებელი წესის თანახმად განათლების სამინისტროს უფლება ეძლევა საავტორო უფლება ბეჭდვის უფლება გადასცეს სტამბას და ასე შემდეგ. ეს ფორს მაჟორული სიტუაციის მსგავსია იურიდიულ ენაზე. კიდევ ერთხელ რომ მოგვიწევს ახლა ჩაურნოდეს და ერთ ორსიკოს ამაზე ვიტყვით. ცოტა ბუნებანია, თუმცა შეიძლება ხო რაღაცას მოეჭიდო ადამიანს. აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროება, ასე ვთქვათ, არაიურიდიულ კონტექსტში ბუნებრივია სოციალური ფონი არის. არის.
ამაზე ვერ ვიდავით. რაც შეეხება იურიდიულ კონტექსტს, აქ ცოტა სხვანაირად უნდა შევხედოთ ალბათ საკითხს. აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროება იურიდიულ, ასე ვთქვათ, ენაზე თავისი წინაპირობები აქვს, პრინციპები აქვს. ეს არ შეიძლება უცებ სპონტანურად გაჩნდეს, ან ვიღაცის ნებაზე იყოს დამოკიდებული აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროება, რომელიც სახელმწიფოს მოქალაქის უფლებაში ჩარევის საშუალებას და უფლებას აძლევს, არის კონკრეტული წესებზე დამოკიდებული. ხა ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც უცებ განათლების სამინისტროს გაახსენდა, რომ თურმე სოციალური ფონი, რომელიც არ ამგონია, რომ გაუარესებულიყო, არის მუდმივად ძიმე, შეიძლება გაუმჯობესდეს, მაგრამ ეს არ არის ესეთ ფლუქტუაცია, სტაბილურად მძიმე მდგომარეობა. უცებ აღმოჩნდა, რომ ეს აუცილებელი საჭიროება გახდა იმის საფუძველი, რომ გამოყენებული იქნა გამომცემლობების საავტორო უფლებები მათი ნების საწინააღმდეგო. თქვენ თავში აღნიშნეთ, რომ უფასო სახელმძღვანელოების დარიგება ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფომ საკუთარი ფული დაარიგა. სახელმძღვანელოები ამას ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ სახელმწიფომ მხოლოდ საკუთარი ფული გადაიხადა ბეჭდვაში, ხოლო ძირითადი არცი, რაც ყვა მქონების და რაზეც ლაშამი ისაუბრა, ეს ქონება მიითვისა სხვისი და სხვისი წარმოული ქონება დაარიგა. ამ ქონებას ჩვენ ახლა ის საზოგადოება შეცდომას შეგვიგონებს. არა. უბრალოდ დაზუსტება იყო აუცილებელი. თქვენ იდეალური სცენარი თქვით და სინამდვილეში ისეა როგორც ჩვენ ახლა საზოგადოებას ჩვენ საბჭოთა მემკვიდრეობიდან მოდივართ, სადაც საერთოდ უგულებელ ყოფილი იყო ინტელექტუალური საკუთრება, ესე ვთქვათ, ადამიანების საავტორო უფლებას არცემდა პატივს საბჭოთა ხელისუფლება, საბჭოთა სახელმწიფო და სწორედ ამიტომაც ჩვენ საზოგადოებაში ძნელი აღსაქმელია ის, რაც ნივთობრივი არ არის, აღიქვა როგორც უფლება, როგორც სიკეთე. ამიტომაც საზოგადოებასაც ეს საკითხი, როცა მიგვაქვს და ვესაუბრებით, ამას ვერ აღიქვამენ როგორც ნივთზე დაკარგულ საკუთრებას და მათთვის ინტელექტუალური საკუთრება არ არის ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორც ქონება. თუ კი ჩვენ მახსოვს წინა ხელისუფლების დროს 2005-2006 წლებში განგაში ზარცხვით ხოლმე, რომ ანგრევდნენ საალს, ასახლებდნენ ვიღაცას, ვიღაცას ართმევდნენ რაღაცას და საზოგადოებრივი რეაქციაც იყო ამაზე, ამ ხელისუფლებამ იგივე გააკეთა, მე ვფიქრობ, გაცილებით უფრო დაუსაბუთებლად და გაცილებით უფრო უარეს ფორმებში და გაცილებით უფრო მასშტაბურად და ეს გააკეთა სწორედ ინტელექტუალურ საკუთრებასთან მიმართებაში, მათ შორის ტოლობის ნიშნის დასმა, როგორც უფლების დარღვევის კუთხით ბუნებრივია ჩვენ შეგვიძლია. ეხლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ჩვენ როდესაც დავა წარმოიშვათ გამომცემლებს, საქართველოს დემოკრატიულმა ინიციატივამ, ორგანიზაციამ, არასამთავრობო ორგანიზაციამ, მათ უფასოდ გაუწიეთ მომსახურება. ეს ნიშნავდა, რომ ჩვენ გაგვესაჩირებინა ჯერ კიდევ შაშკინის მინისტრობის დროს მიღებული ბრძანების ის ნორმები, რომელიც ფორმალურად, მე ვფიქრობ არასრულად, მაგრამ ფორმალურად ნაწილობრივ გახდა დასაბუთების საფუძველი საკუთრების უფლების მითვისებისა სახელმწიფოს მხრიდან. საქართველოს საკონსულო სასამართლოში დავის წარმოების დროს განათლების სამინისტრომ იხმარა გარკვეული ტექნიკური მაკობა, გამოიყენა კანონში არსებული ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც საქმის არსებითად მიღებამდე სასამართლოს მიერ, ანუ გამწესრიგებელი სტომის გადალახვამდე, თუ კი ნორმის შინაარსი იცვლება, ამ შემთხვევაში ის მიიჩნევა როგორც ახალი ნორმა და მასზე დავის გაგრძელების უფლება, საქმის განხილვის უფლება არ აქვს სასამართლოს. ეს თუმცა ერთ-ერთმა მოსამართლემ დაწერა განსხვავებული აზრი ამ საკითხთან დაკავშირებით, ამიტომ სასამართლო იძულებული გახდა შეეწყვიტა საქმის წარმოება ამ კონტექსტში. ჩვენ დღეს გამომცემლობებთან ერთად ვაგრძელებთ ბრძოლას ამ საკითხთან დაკავშირებით. დღეს თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტი წარმოადგენს მათ ინტერესებს საქართველოს საკონსულო სასამართლოში და სადაოთხით თავად იმ ნორმას, რომელიც ამ ბარიერს გმინდა ჩვენთვის. ეს არის ძალიან მინიმალური კომპენსაცია, რომელიც დაიანგარიშება არა წიგნის გასაყიდი ფასიდან, როგორც ჩვეულებრივ ხდება ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ ავტორებს გამომცემლები ყოველთვის ხდით როიალტის, რაც გამოიანგარიშება როგორც წესი წიგნის გასაყიდი ფასიდან ან საბიტუმო ფასიდან. ხოლო ამ შემთხვევაში სამინისტრომ ფასი დაიანგარიშა სასტამბო ღირებულებიდან, რაც გაცილებით დაბალია ვიდრე წიგნის სარეალიზაციო ფასი და არის მიზერული 10%, რომელიც ნაწილდება გამომცემლობასა და ავტორთა ჯგუფს შორის. არა, მე თვითღირებულებიდან. თვითღირებულებიდან შეიძლება ითქვას, დიახ. რა თქმა უნდა, ამ თვითღირებულებიდან დაანგარიშებული ფასი მე მგონი ერთ-ერთი სასტამბო, სასტამბო ღირებულება, იმიტომ რომ თვითღირებულება კიდევ უფრო მესმის, მესმის. ეხლა სხვა კითხვაც მაინტერესებს. ამათ პროცენტში შედიოდა ავტორებისთვის გადასახდელი ჰონორარიც, მხატვრისთვის, ანუ მთელი გუნდის ჰონორარებიც ამათ პროცენტში უნდა შესულიყო. ამათ პროცენტში და ჩვენ რო დავიანგარიშეთ თითო ავტორს, მე მგონი თითო წიგნი ერთი თეთრი ხვდებოდა, თუ არ ვწდები. ეს არის უბრალოდ სიმბოლური ჰონორარი, რომლითაც ასე ვთქვათ, არანაირად არის. შეიძლება რომ ვთქვათ, აი სამინისტროსთან ამაზე მაინც ყოფილიყო მოლაპარაკება, რომ ვთქვათ ჰონორარები გადახდილიყო განათლების სამინისტროს.
ფოტოს მიერ და თქვა გამომცემლობას მიიღო 10% უბრალოდ თქვა მოგების სახით. რომ ყოფილიყო საშუალება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თუ იქნებოდა ადეკვატური ანაზღაურება, ანუ ჰონორარი, რა თქმა უნდა, თუმცა მაინც მე ვფიქრობ, რომ იმით რომ სახელმწიფო უხეშად ჩაერია ამ პროცესში, ძალიან ბევრი ცუდი რამ გაკეთდა. არა მარტო თქვა კი ბატონო დაკმაყოფილდებოდა ავტორებისა და გამომცემლობის ინტერესი მოკლევადიანი, მაგრამ ის რაც დაზიანდა, ეს არის მთლიანი ინფრასტრუქტურა. იმიტომ რომ სახელმწიფოს შექმნის პროცესში, როგორც ისაუბრეს ჩემმა კოლეგებმა, გამომცემლობას რა თქმა უნდა საკვანძო როლი ენიჭება, მაგრამ გამომცემლობა ასაქმებს უამრავ ადამიანს, გარდა თავისი თანამშრომლებისა, უამრავ სხვა კონტრაქტორთან გვაქვს ჩვენ თანამშრომლობა. ცხადია ისინი უმრო შევრები დარჩნენ. გარდა ამისა, ჩვენ ვუკვეთავთ სტამბებს და ბევრი სტამბა გაკოტრების პირასაა სწორედ იმიტომ, რომ ის ეკოსისტემის ნაწილი იყო. გარდა ამისა, სახელმწიფოები, როდესაც იყიდებოდა თავისუფალ ბაზარზე, წიგნებს ყიდნენ, წიგნით მოვაჭრეები და ცხადია მაღაზიების გაკოტრება და დახურვა დღევანდელი დღის, ეს არის შედეგი გამოძახილი სუსტად 2 წლისწინანდელი გადაწყვეტილებისა, იმიტომ რომ ისიც მაღაზიებიც, წიგნის მაღაზიები რა თქმა უნდა იყო ეკოსისტემის ნაწილი. ბუნებრივია სახელმწიფოს ჩარევა, რა თქმა უნდა, ეს არ გაიაზრეს თავის დროზე, რომ მთელი ეს ეკოსისტემა, რომელსაც 20 წლის განმავლობაში ვაშენებდი და იყო ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი და წარმატებული რომ იყო, ეს იქიდანაც ჩანს, რომ ზუსტად 2018 წელს საქართველოს ერთ-ერთი შუათი პოზიცია საბჭოთა კავშირის ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყანა, რომელსაც მიეცა შანსი, რომ წარდგეს როგორც სტუმარი ქვეყანა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე. სულ რა ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ მეორე ნაწილში. ანუ უბრალოდ იმის თქვა მინდა, რომ ეს სფერო საქართველოში იყო წარმატებული, ნამდვილად იყო წარმატებული. ბატონმა კახმეგვაც ახსენა წიგნების პერკაპეტა გამოცემის თვალსაზრისით საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი იყო. გამომცემლობებს გარდა იმისა, რომ წიგნებს უშვებდნენ, გარდა ამისა ძალიან დიდი ფუნქცია ჰქონდათ, როგორც არის კითხვის პოპულარიზაციისთვის ხელის შეწყობა და ამისათვის უამრავ ღონისძიებას ახორციელებდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მთელი ეს ინფრასტრუქტურა დაინგრა ან დანგრევის პირასაა და ეს არის კატასტროფა. მინდა გავაგრძელო გაბატონის აზრი იმის თაობას, ანუ მე მინდა რომ უბრალოდ მოსახლეობა მიცოდეს, რას ნიშნავს მუშაობა სახელმწიფოებზე და თან ნუ დაგვავიწყდება ისიც, რომ ჩვენ ვართ ძალიან საინტერესო რეფორმის პრაქტიკულად თანაავტორები და ამაში ვიღებთ მონაწილეობას უკვე 10 წელია დაახლოებით. ეს არის, მეგობრებო, საქართველოში ქართული სახელმწიფოების შექმნის ისტორია. აქამდე ეს საქართველოში სახელმწიფოები ქართული როგორც წესი არ იყო. ეს ამ 10 წლის განმავლობაში ძალიან საინტერესო რეფორმის ფარგლებში ხდებოდა ამ სახელმწიფოების შექმნა, ქართული სახელმწიფოების, რომლებიცაც თქვენი შვილები სწავლობდნენ, მაყურებლებს მიმართავ. და მე მაგალითად ამაყი ვარ იმით, რომ ვიყავი ამაყი იმით, რომ ვიყავი რუსულის როგორც უცხო ენის სახელმწიფოების ავტორი და ეს მოხდა პირველად საქართველოში, აქამდე არ იყო. მოგეხსენებათ, რუსული ისწავლებოდა როგორც მშობლიური ენა, ნუ დაახლოებით ამ დონეზე. ვიყავი ვამბობ იმიტომ, რომ მოხდა ისე, რომ აბსოლუტურად არავინარ დაინტერესებულა, რა ბედი ეწევათ იმ ადამიანებს, რომლებმაც საქართველოს ბავშვებისთვის შექმნეს მეტნაკლებად კარგი თუ შვენიერი თუ შესანიშნავი თუ არ ვიცი, ვიღაცა შეიძლება ნაკლებად მოწოს, ვიღაცას მეტად სახელმწიფოები. არსებობს ორი ჯგუფი ქვეყნების, საერთაშორისო გამოცდილებას თუ დავეხმარებით, ერთი ჯგუფი არის ტოტალიტარული ქვეყნები, სადაც ყველა ნაბიჯს აკონტროლებს სახელმწიფო, ანუ სახელმწიფო არის თავად გამომცემელი, შინაარსის ავტორიც, დიზაინერი, დამკაბატონებელი, გამავრცელებელი, გამყიდველი, გამომყენებელიც კი. ანუ მასშტაბებელიც სახელმწიფოს დაქირავებული. ეს არის ერთი უკიდურესობა. არის მეორე მხარე, დემოკრატიული ქვეყნები. ამ შემთხვევაში დემოკრატიულ სახელმწიფოებში შინაარსაც განსაზღვრავს საზოგადოება, ამ შინაარსის ორგანიზებას წიგნად უწევს საზოგადოება, მომხმარებელი საზოგადოება, სახელმწიფო არის დამხმარე სტრუქტურა მათ ურთიერთობაში. პირობების შექმნელი, ასე ვთქვათ. ხო, ანუ პირობებს ქმნის სხვადასხვანაირად. არის უფრო თქვათ თავისუფალი პირობები, სადაც არ ერევა სახელმწიფო და შეიძლება უბრალოდ
არერევა რეგულაციებით, მაგრამ ერევა თქვა დახმარების სისტემებით, შეიძლება თქვა ფინანსები ჩადოს იმისთვის, რომ სკოლებმა შეიძინონ სახელმწიფოები. ჩვენთანაც იყო ეს გამოცდილება, სხვა შორის მაგალითად 2007 წელს აჭარის მთავრობამ იყიდა ყველა სკოლისთვის აჭარაში წიგნები, მაგრამ არ ჩარეულა არც დისტრიბუციაში, არც გაყიდვაში და ასე შემდეგ. ანუ წავიდა, იყიდა პირდაპირ გამომცემლობებისგან და არავინ ამით დიდად არ დაზარალა. ეს არის საშუალო ბიზნესის განვითარების, აი სუფთა ბიზნესის კუთხით რომ მიუდგეთ, ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტი, როცა თქვა შეგვიძლია მიუდგეთ პოლიტიკის ინსტრუმენტის თვალთახედვით, ხო? ანუ ნებისმიერი ესეთი სისტემა არის ინსტრუმენტი სახელმწიფოს ხელში, რომ რაღაც განავითაროს, ან რაღაც შეინარჩუნოს, ან რაღაც თქვა რაღაც ვალდებულებები აიღოს. ხა რას უნდა აკმაყოფილოთ ეს ინსტრუმენტი, ხო? ეს ინსტრუმენტი, თქვა ამ შემთხვევაში რაღაც ღირებულებებს ეხმობა, ხო? ერთი არის ხელმისაწვდომობა, რაზეც სახელმწიფო აპელირებს, რა ჩვენ უფრო ხელმისაწვდომი გავხდეთ, მაგრამ არსებობს სხვა ღირებულებებიც, რას უნდა ეფუძნებოდეს ნებისმიერ ეს ინსტრუმენტი. მაგალითად სამართლიანობა, რასაც ყველა საუბრობს, რომ უსამართლოა ეს სისტემა. არსებობს მაგალითად განვითარებადობა, არსებობს ეკონომიურობა. მაგალითად ეს სისტემა სინამდვილეში უფრო ძვირი უჯდება საზოგადოებას, ვიდრე დაუჯდებოდა ის სისტემა, რომ შენარჩუნებული იყო, რაც იყო. რატო დაუჯდება უფრო ძვირი? ხო, ეს მაინტერესებს. მაგალითად თუ სახელმწიფო ამოაგდებს გამომცემლობების რგოლს წიგნის შექმნის, ასე ვთქვათ, პროცესში, ეს ნიშნავს იმას, რომ მან უნდა იქირაოს თავად ყველა ის ადამიანი და ყველა ის იმ პროფესიის ადამიანი, რომელიც მონაწილეობდა ამაში. ხა ვინ არიან ეს ადამიანები? ხო, არის დამკავადონებელი, დიზაინერი, საავტორო უფლებების სპეციალისტი. სხვა შორის, საავტორო უფლებების შესყიდვა მოუწევს კიდე სხვებისგან, რასაც გამომცემლობები აკეთებდნენ გაცილებით უფრო წარმატებით, ვიდრე სახელმწიფო, ხო? ანუ გამომცემლობები მაგალითად ილუსტრაციებს როცა იყენებენ არამხოლოდ თავის დახატულ ილუსტრაციებს, არამედ შეისყიდიან სხვა გამომცემლობებს, ხო, გასაგებია. საზღვარგარეთიდან. ეს უნდა აკეთოს ახლა სახელმწიფო. ხა რატო დაუჯდება უფრო ძვირი? იმიტომ რომ სახელმწიფო სტრუქტურებში ჩვენ ხედავთ, რომ ყველა მთავრობის მოსვლის შემდეგ იცვლება პერსონალიც, ხო? იცვლება იმიტომ, რომ მას აქვს არამხოლოდ მისი ინტერესი არის არამხოლოდ წიგნებით უზრუნველყოფა, არამედ არის ბიუროკრატიის შენარჩუნებას ერთი მხრივ საკუთარი მომხრეების დასაქმება, მისი ინტერესია, ვთქვათ, პოლიტიკური დივიდენდების მიღება და არა ხარისხიანი სახელმძღვანელო. იმისთვის, რომ ხარისხიანი სახელმძღვანელო შეიქმნას, ამის საჭიროა სტაბილურობა. სტაბილურობა შესაძლებელია მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ეს გატანილია პოლიტიკური ინტერესებიდან გარეთ. გარეთ. და როდესაც ადამიანებს შეუძლიათ გრძელვადიანი ინვესტიცია გააკეთონ ამ საქმეში, აი, ქალბატონი მაია ამბობდა, ეხლა რომ დაბრუნდეს სისტემა, სადაც გამომცემლობებს აქვს სამართლიანი პირობები, იმისთვის რომ იმუშაონ, კაცმა არ იცის რამდენი გამომცემლობა მოინდომებს ჩართვას და რომც ისევე აი ის რატომ განსდარ ექნება სტაბილურობის ამიტომ? ეს ერთი და მეორე ექნება თუ არა მათ პირობები. მაგალითად, აი როგორც თამრიკო ამბობდა, რომ მივიდნენ დღეს გამომცემლობები ბანკში და მოითხოვნენ სესხი, არავინ არ არის დარწმუნებული იმაში, რომ ბანკი იქიდან გამომდინარე თუ რა ხდებოდა ბოლო სამ წლის განმავლობაში, ისევ მიცემს სესხს, იმიტომ რომ ან მიცემს დაბალ პროცენტიან სესხს, იმიტომ რისკი იმისი, რომ შემდეგი მთავრობა ისევ შეცვლის თამაშის წესებს, არის მაღალი.